26 მაის საქართველოს დამოუკიდებლობის დღეიზე იმა. დამოუკიდებლობის, რომელსაც მტერი ყველა დროში ხავს. როგორც ქვეყნის გარეთ, ასევე ქვეყნის შიგნით. ძლიერი, ერთიანი, უდიდეს ისტორიაზე, კულტურაზე, ფასეულობებზე და ღირებულებებზე დაფუძნებული დემოკრატიული საქართველო დამეთახმებით ბევრისთვის არასასურველია. თუმცა ბრძოლას იყო თანასწორი იმ გარემოშიც კი, სადაც ზე სახელმწიფოები ცდილობენ ყველაფრის კონტროლს, აზრი ნამდვილად აქვს. Холод цори, прагматули და სამშვიდობო პოლიტიკა ძლიერი და ერთიანი საქართველოს მომავალი. ეს ყველას ესმის და ყველა მიცის, მაგრამ რადიკალების დღის წესრიგში სამწუხაროდ არ ჩდება. Тарихс, რომელიც ყველასია ზუქს, რატომღაც холод деструктивლები აქცევენ. ერი და ბერი ამ დღეს ერთიანია. ამ ერთიანობას холод ისინი უქმნიან საფრთხეს და ისინი ემიჯნებიან, ვინც რუსული ფულით წელ გამართულები საქართველოს წინააღმდეგ მოქმედებენ და მეორე ფრონტზე ოცნებობენ. გარარსებობს ქვეყანა, სადაც საკუთარი დამოუკიდებლობის დღის მოპარვა სურთ კონკრეტულ ძალებს. შეგნებულად და მიზანმიმართულად ცდილობენ იმ დღის დისკრედიტაციას, რომელიც თითოეული ქართველისთვის სამაყოა. ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში ღირსშესანიშნაობები საქართველოს დროშის ფერებში განაგდა და ამ დროს რადიკალები თბილისის ქუჩებში დაიძებდნენ ევროკავშირის დროშას, რომელსაც ხედავდნენ, მათ თვალწინ ფრიალებდა, მაგრამ არ იმჩნევდნენ. ქალაქში უამრავ ადგილას არის და იქნება ევროკავშირის დროშა და ამისთვის არ არის საჭირო კონკრეტული თარიღი და პოპულიზმი. ამ ხალხის რეალური სურვილი თბილისში რუსული დროშის ფრიალია და თუ იტყვიან, რომ არა, მაშინ ჯერ საკუთარ ანგარიშებზე დარიცხული რუსული რუბლები დაითვალონ. ამ 26 მაისს მათ კიდევ ერთხელ დაგვანახეს საკუთარი სახეც და ამ დღისადმი მათი დამოკიდებულებაც, რომ დამოუკიდებლობის დღე მათთვის არასოდეს ყოფილა საერთო ეროვნული დღესასწაული, რომელსაც ხალხთან ერთად აღნიშნავდნენ და ამის ყველაზე კარგი მაგალითი 2011 წლის 26 მაისი იყო. სისხლით მორწყული რუსთაველი, საკუთარი ხელისუფლების მიერ ნაწამები მოკლული ადამიანები. შემდეგ სპეციალური ჯებირებით შემოსაზღვრული მთავარი პოლიტიკური გამზირი და მხოლოდ კონკრეტული პოლიტიკური კასტისთვის გამართული ღონისძიება და მთავარ სარდალი, რომელმაც ჯერ საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ტყუები გამოიყენა და შემდეგ მიმართა კონკრეტულ ადამიანებს. ძალიან მცირე ნაწილს ჩვენი საზოგადოების.